საქართველოს მოსახლეობის 9%-ზე მეტი ფიქრობს, რომ არჩევნებში ოპოზიციური პარტიების გამარჯვება ქვეყნისთვის საუკეთესო შედეგი იქნება. 65%-ის აზრით ხელისუფლებაში მოსვლის შანსი სხვა პარტიებს უნდა მიეცეთ. ამის შესახებ ვიგებთ Edison Research-ის კვლევით, რომელიც ასევე აჩვენებს, ვის რამდენი დეპუტატი ეყოლებოდა 150 წევრიან პარლამენტში მანდატების განაწილების ახალი წესით. Ამ მონაცემების მიხედვით ოცნებას უმრავლესობა არ აქვს, ოპოზიციურ პარტიებს კი კოორდინაციის შემთხვევაში აქვთ შანსი საკანონმდებლო საქმიანობაზე რეალური გავლენა ჰქონდეთ. Edison Research-ის მონაცემებით რა დასკვნები გამოიტანეს ოპოზიციურ პარტიებში, სალომე ლაბაძე გვერდდება შეფასებებით პირდაპირ ეთერში. Edison Research-ის მიერ ჩატარებული წლის ბოლო კვლევა შეიძლება ითქვას, რომ ოპოზიციას და შესაბამისად იმ ამომრჩევლსაც, რომელსაც 2024 წელს ხელისუფლების სრულება სურს, ყველაზე პოზიტიურ შედეგს უჩვენებს. კერძოდ კი გაზრდილია იმ ოპოზიციური პარტიების რაოდენობა, რომლებსაც უდასტურდებათ ბარიერის გადალახვის და მომდევნო მოწვევის პარლამენტში მუშაობის შანსი. ნაციონალური მოძრაობისა და გიორგი გახარიას პოლიტიკური გუნდის გარდა ეს შანსი კიდევ ერთხელ დაუდასტურდა პარტია ლელოს, რომლის რეიტინგი 5%-ი და თითქმის 7%-ამდე გაიზარდა და ასევე ბარიერის გადალახვის შანსი პირველად გამოავლინა გირჩი მეტი თავისუფლებისა და დროას. გაერთიანება მათი რეიტინგი ზუსტად 5%-ს აჩვენებს. 5%-იან რეიტინგთან საკუთარი შედეგით ასევე ახლოს არის ლეიბორისტული პარტია, რაც ნიშნავს იმას, რომ მომდევნო მოწვევის პარლამენტში ქართული ოცნების გარდა 4 ოპოზიციური პარტია გააგრძელებს მუშაობას. რაც შეეხება ამ რეიტინგის ასახვას უკვე მანდატებში, ქართულ ოცნებას 36%-იან ანი რეიტინგი შესაბამისად ექნება 70 მანდატი, ყველა დანარჩენ ოპოზიციურ პარტიას კი ჯამურად ქართული ოცნების მანდატების რაოდენობაზე მეტი მანდატი, კერძოდ კი 80 მანდატი დაუგროვდება, რაც ბუნებრივია ქმნის იმის პერსპექტივას, რომ ხელისუფლების სრულება მოხდება და მომდევნო მთავრობის დაკომპლექტებას შეძლებს სწორედ ოპოზიციური კოალიცია. თუმცა კოალიციაზე საუბარს ოპოზიციური პარტიები ტრადიციულად ისევ ერიდებიან და ასევე ყველა ის ოპოზიციური ჯგუფი, რომელსაც ჩვენ ვესაუბრეთ, საკუთარ არჩევნო შედეგს იმაზე მაღალ წინასწარმეტყველებს, ვიდრე ახლა ამას აჩვენებს Edison Research-ის კვლევა. ასევე ოპოზიციური პარტიები არ საუბრობენ დამატებით იმის შესახებ, იგეგმება თუ არა წინასაარჩევნოდ კიდევ რაიმე დამატებითი გაერთიანებების შექმნა. ამბობენ, რომ ახლა მათთვის პრიორიტეტული არის ამომრჩევლთან მუშაობა და საკუთარი პარტიის რეიტინგის გაზრდაზე ზრუნვა. Ჩვენ ვამბობდით, რომ ნაციონალური მოძრაობა, როგორც აქამდე ამ 11 წლის განმავლობაში, ყველა ტურბულენტური სიტუაციიდან შიგნიდან თქვენ იცით, რომ არაერთხელ ჰქონია მსგავსი შემთხვევა, გამოსულა ძლიერი და გამოსულა გამარჯვებული, ეხლაც გამოვიდა ძლიერი და გამოვიდა გამარჯვებული. თუმცა ეს არ არის ნამდვილად ის შედეგი, რომელსაც ჩვენ ველით ჩვენი პარტიისთვის საარჩევნოდ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას თავისი პოტენციალი, იმისი, რომ ამომრჩეველი კიდევ უფრო მეტად გაზარდოს, აქვს. ჩვენ არ ვიმზვით რაღაც საპატიო ოპოზიციონერებისთვის, ჩვენ ვიმზვით, რომ გამარჯვების კოალიცია, სტრატეგია აღმაშენებელთა და ნაციონალურ მოძრაობას სანერთად ვურჯით იმისთვის, რომ გავიდეთ პირველ ადგილზე და ვიყოთ მთავარი იმ პარტიებს შორის, რომელიც შეცვლის ხელისუფლებას. ჩვენთვის მთავარი ამოცანა არის ის, რომ არჩევნების გზით შეიცვალოს ხელისუფლება. ამომრჩეველი ელის მკაფიოდ ჩამოყალიბებულ ხედვას თითოეული პოლიტიკური სუბიექტისგან და მოდით ამ ხედვებმა და ღირებულებებმა შეძლოს შემდეგ პოლიტიკურ სუბიექტებს აპოვნინოს, ვინ უფრო ახლოს არის მასთან, რომ შევთავაზოთ ამომრჩევლებს ის, რასაც ისინი ელიან. როდესაც ამბობთ, რომ არიქა და იმას შევეკრათ, ამას შევეკრათ, ფიც ვერცხლი დადოთ, იყო ასეთი. Მაგრამ სამწუხაროდ ეს კრახი დასრულდა, იმიტომ ყავს სამწუხაროდ ისეთი პოლიტიკური ელიტა, ისეთი პოლიტიკური სპექტრი, რომელიც არის სიტყვის გამტეხი. კალკულატორი კი არ დამდივართ ხელში, რომ მინდას გაუეფიანდეთ და რაღაცა ბლოკი შევქმნათ, არიქა რამენაირად ნაწყალობები, რამდენიმე მანდატი გადმოგვიგდონ და დავითვლიოთ ეს და გავაგრძელოთ. რამდენ პარტიაა ასეთი, ხო? Да, ის არა ქვია, სწორედ ამის გამოა პოლიტიკაში. თუ გვინდა ახალ ამორჩევლებზე გავიდეთ, ეს იქნება რაც იმედგაცრუებული ამორჩეული, თუ ყოფილი ნაცები, ყოფილი კოცები, უნდა ვილაპარაკოთ სოციალურ საკითხებზე პოლიტიკოსებმა, რათა ადამიანებმა ტელევიზორს უყურონ არა როგორც სერიალს გასართობს, არამედ რომ ჩართავენ ტელევიზორს, იქ ნახონ, რომ ისეთ რაღაცებზე მიდის საუბარი, რაც მათ ყოველდღიურ ცხოვრებას ეხება. ეს იქნება ალბათ მნიშვნელოვანი გასაკეთებელი წინასაარჩევნო წელს, იმიტომ რომ უბრალოდ ვიძინა ცუდეს სახილით, აი რა რეიტინგიც იწერება, იმის მეტი არ დაიწერება.
2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგების პროგნოზირებისთვის საინტერესოა კიდევ რამდენიმე მონაცემი, მათ შორის Edison Research-ის ამკვლევის შესაბამისად ირკვევა, რომ საუკეთესო შედეგად ოპოზიციის გამარჯვებას არა ქართული ოცნების გამარჯვებას ასახელებს ამომრჩევლების 56%, ხოლო მოქალაქეების 65% მიიჩნევს, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შანსი უნდა მიეცეთ უკვე სხვა პარტიებს და არა ქართულ ოცნებას. Მე შეგახსენებ, რომ ეს კვლევა ჩატარდა ფორმულას დაკვეთით 1-დან 22 დეკემბრის ჩათვლით, პირისპირი გამოკითხვის მეთოდით გამოიკითხა საარჩევნო ასაკს მიღწეული 1500-ზე მეტი მოქალაქე, ცდომილება არის +-3%, 95%-იანი სანდოობის დონისთვის.